ორშაბათს საღამოს. გამოჩენილი ადამიანების გამორჩეული ცხოვრების უცნობი პასაჟები. არ გამოტოვოთ კატოს ინტელექტუალური საღამოები 11:15 წუთზე. საღამომშვიდობის რადიო იმედის ეთერშია გადაცემა კატოს საღამოები. საეთერო სტუდიაში მუშაობთ წამყვანი კატო და ხმის რეჟისორი ნინო ეჭხიკიძე. ჩვენ დღეს მხატვარ ნატო ვაწაძესთან ერთად ვისაუბრებთ პაბლო პიკასოს შესახებ ნატოს საღამომშვიდობის. გამარჯობათ. პირველ რიგში მოდი როგორც ყველა სტუმარს ვეკითხებით ხოლმე რატომ აერჩიე პიკასო, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ, შენ გქონდა ძალიან ბევრი ვერსია და ბოლოს რომ დაგირეკე მითხარი რომ მოდი იცი მაინც პიკასო. კარგი, გადავწყვეტო პიკასო ალბათ იმიტომ, რომ პიკასო არის ადამიანი, რომელმაც პრინციპში მთლიანად შეცვალა ხელოვნება. მისი დაბადებით შეიცვალა ძალიან ბევრი რამე ხელოვნებაში. შეიცვალა ფაქტიურად პიკასოთი იზომებოდა თანამედროვე ხელოვნება და ავანგარდულობას ზომავდნენ რაღაც მომენტში და პიკასომ შეცვალა პრინციპში ძალიან ბევრი რამე ტრადიციულ გაგებაში, ხელოვნების ტრადიციულ გაგებაში. ერთი მხრივ ეს არის ფერმწერი, მაგრამ მეორე მხრივ მან მოახდინა გარკვეული გადატრიალებები, თუნდაც იგივე თქვა თავისი ისეთი მნიშვნელოვანი ნამუშევრებით, როგორიც არის ავინიონელი ქალები, როგორიც არის თუნდაც იგივე გერნიკა. მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ პიკასო მაინც ჩდება რაღაც მომენტში ტრადიციული ხელოვნების ჩაშოში, იმიტომ რომ მაინც არის ფერმწერი, ხატავს სტილოზე და ხატავს ზეთებით. და ძალიან შორია ინსტალაციებამდე კონცეპტუალურ არტამდე და მარინა აბრამოვიჩი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ძალიან ბევრისთვის პიკასოთი რაღაც მომენტში მთავრდება თანამედროვე ხელოვნება. რეალურად ადამიანები რომ გავაჩეროთ თქვა ქუჩაში და ვკითხოთ რომელ თანამედროვე მხატვარს იცნობენ, შესაძლოა მათ სწორედ პიკასო გუპასუხონ. და აქვე მინდა ვთქვათ ის, რომ როდესაც მე ვიყავი სტუდენტი და მიკითხავდნენ თანამედროვე ხელოვნებას, სწორედ ბოლო მხატვარი, ვიზაც მესაუბრებოდნენ, ეს იყო პაბლო პიკასო სამწუხაროდ. და რატომღაც ითვლება, რომ აქ მთავრდება? აქ ალბათ იწყება თანამედროვე ხელოვნება და სამწუხაროდ ჩვენთვის მთავრდება. ალბათ ხო, იმიტომ რომ თქვათ აქ არა გვაქვს კლასიკური ფორმები, მან პრინციპში დაანგრია მთლიანად კლასიკური ფორმა, შექმნა კუბიზმი და ამით რაღაცნაირად დაანგრია ეს ყველაფერი და ეს არის ხელოვანი, რომელთანაც თქვათ პირველად ჩდება ის მომენტი, რომ ადამიანებს არ ესმით უბრალოდ რას ხატავს ის და ძალიან მიყვარს ხოლმე თქვათ იმის თქმა, როდესაც პიკასოსთან მივიდა ერთ-ერთი ხელოვნებაცოდენ და კითხა მას, უთხრა უბრალოდ რომ მას არ ესმოდა მისი ხელოვნება და პიკასომ უპასუხა, უბრალოდ გასცა ესეთი პასუხი, რომ თქვენ იცით ჩინურია და მან პასუხა, რომ არა, მე არ ვიციო ჩინურია, ისწავლე და გაიგებო. ხელოვნებაც ესე არის, რა ხელოვნებაც უნდა ისწავლო იმისთვის, რომ აღიქვა, თქვათ. მით უფრო, როდესაც საქმე ეხება თანამედროვე ხელოვნებას. ზოგადად თვითონ გადაიაზრა საერთოდ სექსუალურობის ბუნება, მატერიალური სივრცის ბუნება და თვითონ დამოკიდებულება ცხოვრებასა და ხელოვნებას შორის. ამას ალბათ უფრო შევეხებით, როდესაც ავინიონელ ქალებზე გადავალთ, რომელთაც ის სულ სხვა სახელს უწოდებდა და ავინიონელი ქალები თავად არასოდეს არ დაურქმევიან. მაგრამ მოდი დავბრუნდეთ იქ ესე განვალაგოთ მისი ცხოვრება მისსავე პერიოდებად და დავიწყოთ იქიდან, რომ ის დაიბადა მხატვრის ოჯახში, თუმცა თითქმის არასდროს უტარებია ამ მხატვრის გვარი, არასდროს მოუწერიათ ეს გვარი. არა, საწყის პერიოდზე სხვათა შორის აწერდა კიდეც, პრინციპში პაულო ლუისით აწერდა ხელს, უფრო მოგვიანო პერიოდში შეიცვალა და აიღო დედის გვარი, პიკასო, თუმცა როდესაც იქ დაიბადა და როდესაც მონათლეს, მას ჰქონდა ძალიან გზელი სახელი, 7 სახელი იყო, რომელსაც ნამდვილად ვერ წარმოთქვა ახლა. დაიბადა 1991 წელს ქალაქ მალაგაში, ესპანეთში და ალბათ საინტერესოა, თქვათ, როგორ ყალიბდება პიკასოც და სად ჩამოყალიბდა ეს არის უფრო ბარსელონაში. ყალიბდება პიკასო, სადაც იგი ჩადის 1899 წელს. თუმცა, როდესაც იგი ჩადის, ესე იგი, ბარსელონაში, იგი უკვე ჩამოყალიბებული მხატვარია, იმიტომ რომ დაახლოებით 8 წლიდან იწყებს ხატვას. პირველი მისი მასწავლებელი იყო მისი მამა. შემდეგ გამოიცვალა რამდენიმე სასწავლებელი და ბარსელონაში სწორედ ნატიფი ხელოვნების აკადემიაში სწავლობდა.
ძალიან საინტერესო არის თქვათ თვითონ პიკასოს დამოკიდებულება კლასიკური ხელოვნების მიმართ, მას ძალიან მოსწონს კლასიკური ხელოვნება, ძალიან ხშირად მიმართავს, თუნდაც იგივე ველასკეს, თუნდაც იგივე დელაკრუას, დავიდი, არის ერთი გავლენებიც არის და საერთოდ პერიოდიც არის ესეთი ენგრის ეძახიან, რაღაცა პერიოდები, ისეთი გავლენები არის მნიშვნელოვანი მის შემოქმედებაში, თუმცა ძალიან არ უყვარდა აკადემია და აკადემიაში სწავლა და როდესაც მას ეკითხებოდნენ აკადემიის წლების შესახებ, იგი ყოველთვის რაღაცნაირად უარყოფითად პასუხობდა ამაზე, ყოველთვის არასოდეს არ მოსწონდა ეს პერიოდი, ერთი წელი ისწავლა სხვათა შორის ბარსელონაში და მე რაღაცნაირად მიატოვა და წამოვიდა, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ეს პერიოდი ბარსელონაში, იმიტომ რომ ამ პერიოდში ბარსელონაში ესე იგი ყალიბდება გარკვეული მხატვრების ჯგუფი, რომლებიც არიან ესეთი კატალონიურ ავანგარდსაც ეძახიან, არის რამდენიმე კაფე, სადაც ხშირი სტუმარი არის პიკასო და მისი მეგობრები, არის ესეთი კაფე, რომელსაც ეძახიან 4 კატა და იქ იკრიბება ძირითადად ეს საზოგადოება და თქვათ რა გავლენები არის ამ კაფეში და რაზე არის თქვათ რას წარმოადგენს ეს არის ძირითადად არის ესე იგი რაღაცნაირი ანარქისტული გავლენები, უბრალოდ მოსწონთ ეს ანარქისტული იდეები ძალიან და გარდა ამისა თქვათ ამ კაფეში საუბრობენ იგივე ფრანგულ მხატვრებზე, რომლებიც საკმაოდ პოპულარულები არიან ამ პერიოდში, თქვათ ესპანეთში, იგივე ტულუზ-ლოტრეკი, ვან გოგი, სეზანი და მათ შესახებ გარკვეულ ინფორმაციას იღებს პიკასოც. კიდევ პრინციპში რა შეიძლება და აქვე იცნობს იგი თავის ერთ-ერთ უახლოეს მეგობარს უკვე მომავალში კარლოს კალახესი, რომელთან ერთადაც პირველად მიდის ესე იგი პარიზში 1900 წელს, თუმცა პარიზში არ რჩება და ხან პარიზში არის და ხან უკან ბრუნდება ესპანეთში და რაღაც 1904 წლამდე პრინციპში და 1904 წელს უკვე საბოლოოდ გადაწყვეტს რომ დამკვიდრდეს პარიზში. მისი მეგობრის კარლოს კასეჯერას გარდაცვალება ხდება პრინციპში მისი ცისფერი პერიოდის დასაწყისის მიზეზი. მისი მეგობრის სუიციდი უფრო თუ დავაზუსტებთ. კარგი. მოკლედ აქ ხდება ესეთი რაღაცა, რომ სანამ პიკასოს აქვს რამდენიმე პერიოდი თავის შემოქმედებაში და საერთოდ საუბრობენ იმაზე, რომ ძალიან უბრალოდ რაღაცნაირად უარყოფით აღიქვავენ იმას, რომ უარყოფითად უყურებდნენ იმას, რომ ქონდა ამდენი პერიოდი, ამდენი გავლენა პრინციპში და მის ერთ-ერთი მეგობარი ჟან კოქტო ერთხელ, როდესაც ძალიან გაბრაზდება მასზე, იტყვის კიდეც, რომ პიკასო არის დიდი ნაგვის ურნა, რომელშიც შეგიძლია იპოვო აბსოლუტურად ყველაფერი. თუმცა პიკასო ამას ესე არ აღიქვავს, იგი ამბობს, რომ კოქტოს ეპატიებოდა ამის თქმა. გაბრაზებული იყო და ალბათ ეპატიებოდა კიდეც და მისთვის მნიშვნელოვანი ეს რაღაცნაირად მუდმივი ცვლილებები პიკასოსთვის და იგი მიიჩნევს, რომ ფერმწერი არის ადამიანი, რომელიც კი არ ეძებს, არამედ მუდმივად პოულობს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ რაღაც მომენტში ეძებდა კიდეც მუდამ. ამას ალბათ არ აღიარებდა, მაგრამ მუდმივი ძიებები ჩანს მასთანაც და ის რასაც პოულობს, ისიც ძალიან კარგად ჩანს. და აქვს ძალიან ბევრი პერიოდი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია სწორედ ეს ცისფერი პერიოდი, თუმცა მანამდე აქვს თქვათ იგივე ველარის პერიოდს ეძახიან, იმიტომ რომ თქვათ ველართან იფინება, იყო ესეთი გალერისტი ძალიან ცნობილი, რომელთანაც პირველად გამოიფინა, თუმცა ნახატები რაღაცა არ ეყიდება. შემდეგ არის ესეთი პროტოფოვისმს ეძახიან, კიდე ესეთი პატარა პერიოდი აქვს და მერე უკვე 1901 წელს ეს ცისფერი პერიოდი. ალბათ საინტერესოა თქვათ რატომ ცისფერი და რას უკავშირდება ეს ცისფერ პერიოდს ეძახიან და კიდე ეძახიან ესპანურ პერიოდსაც. ცისფერი იმიტომ რომ უმეტესად ცისფერ ფერს იყენებს უფრო მეტად ფონზე და ესპანურს იმიტომ რომ ის ნამუშევრები რომლებიც ამ ცისფერ პერიოდში აქვს შექმნილი უმეტესად არის შესრულებული ესპანეთში. ეხლა საიდან არის გრეკოს გავლენებია ცისფერში? გრეკოს გავლენებიც არის, სხვათა შორის ვან გოგის გავლენებიც არის, სეზანის გავლენებიც არის ესპანური კედლის მხატვრობის გავლენები ძალიან ძლიერად და რასაკვირველია რომანტიზმის გავლენები, იმიტომ რომ რომანტიზმის იდეები ძალიან პოპულარული იყო და ცისფერი ფერი რომანტიკოსებთან იცვლებოდა რაღაცნაირად, როგორ თქვა ესე უფრო
ასოცირდებოდა რაღაც მომენტში არა ამ ქვეყნიურთან, რაღაც ტრანსცენდენტულთან და მით უფრო როდესაც მისმა მეგობარმა მოიკლა თავი, მაგრამ სინამდვილეში კი არ მოუკლას, არამედ მას შეუყვარდა ერთ-ერთი ქალი და მან უარი უთხრა ცოლობაზე, შემდეგ იგი ერთ-ერთ კაფეში თავდაპირველად უმიზნებს ამ ქალს და ესვრის, მაგრამ ეს ქალი უკეთ გადარჩება და ბოლოს თვითონ იკლავს თავს და ის რაღაც დაახლოებით 2 საათში დაიღუპება და პიკასო მთელი ცხოვრება ნანობს იმას, რომ არ იყო მის გვერდით ამ დროს. იმიტომ რომ ესე იგი 1900 წელს ისინი ერთად მოდიან მალაგაში და თავის მეგობართან ერთად ამ სტუმრად არიან პიკასოს ოჯახთან, გააგიჟებენ ოჯახს პრინციპში, იმიტომ რომ თავიანთი ჩაცმულობით, თავიანთი ქცევით, იმით რომ არც ერთ საროსკიპოს არ გამოტოვებენ, სხვავენ და მოკეთ ეს ძალიან არ მოსწონთ, მით უფრო ამ პერიოდში პიკასოს აქვს ერთი საკმაოდ დიდი შეკვეთა და მას უნდა რომ იმუშაოს და ამის საშუალებას არ აძლევს და რაღაც მომენტში გაუშვებს პარიზში და 1901 წელს იგი თავს მოიკლავს და აქედან იწყება პიკასოსთვის პრინციპში ეს დეპრესია და ეს რაღაცნაირად აისახება მის შემოქმედებაზეც და ეს გრძელდება დაახლოებით 1904 წლამდე. ამ დროს ის სახდება უკვე ბატო ლავუარში ცნობილ მხატვრების ცნობილ სახელოსნოში, რომლის სიდუხჭირის აღწერა ემით აუწერელია, როგორც საქმეში შეხედული ხალხი ამბობს და ამ ბატო ლავუარში იწყება მისი ვარდისფერი პერიოდი. ვარდისფერი პერიოდი და პრინციპში ურთიერთობა და პირველი სიყვარულიც. ანუ პირველი არის ფერნანდო ოლივიე, რომელიც იყო მისი მეზობელი. შემდეგ იგი სთავაზობს რომ დახატოს, ანუ შესთავაზებს რომ იყოს მისი მოდელი და შემდეგ იწყება მათი ურთიერთობაც. ფერნანდო ოლივიეს ძალიან ბევრი პორტრეტი აქვს ამ პერიოდში შესრულებული. და ფერნანდო ოლივია არის ის ქალი, რომლის პერიოდში შეიქმნა სწორედ ავინიონელი ქალები, მაგრამ სამწუხაროდ, ანუ აი ამ ნამუშევარზე ის უკვე რაღაცნაირად პიკასოს უარყოფითად ყავს დახასიათებული, ანუ რაღაც მომენტში მათი ურთიერთობა გადაყვა ავინიონელ ქალებს. კი, საერთოდ ამბობენ, რომ კი, ღამე მუშაობდა და დილით ეძინაო. გარდა ამისა, ის იყო საოცარი მესაკუთრე, როგორც მე მის შესახებ ფილმში ვნახე, საოცარი მესაკუთრე იყო და ის არ უშვებდა ფერნანდას გარეთ. ანუ ფერნანდა გამოკეტილი იყო მთელი იმ თვეების მანძილზე, მანამ სანამ პიკასო იმ ავინიონელ ქალებზე მუშაობდა და ამან ძალიან დიდი დრო წაიღოს, 700-მდე ჩანახატია ხელოვნების ისტორიაში, ამბობენ, რომ ამდენი ჩანახატი არც ერთ ტიტულისთვის არ გაკეთებულა. ნამდვილად ესე არის და უნდა აღინიშნოს, რომ თავდაპირველ ჩანახატებზე ვთქვათ უფრო კლასიკურად არის ეს ფიგურები შესრულებული და მე აი ამ ჩანახატებზე ჩანს ვთქვათ როგორ იცვლება ეს ფორმები და როგორ მიდიოთ ავინიონელ ქალებზე. გარდა ამისა პიკასოს უყვარს, ანუ პიკასოს უყვარს ძალიან ჩანაფიქრის ვთქვათ რაც აქვს ჩანაფიქრი იმისი შეცვლა ძალიან ხშირად ცვლის ამას და ამიტომაც ხანდახან არის რომ ნახატი არის გადახატული ორჯერ, სამჯერ, შეიძლება მეტჯერაც, იგივე ეხება ვთქვათ ავინიონელ ქალებსაც, იმიტომ რომ თავდაპირველ ჩანაფიქრში რაც მას ჰქონდა იყო გამოსახული ესე გერი მამაკაცის ფიგურა იყო და 3 ქალი იყო გამოსახული, ერთ-ერთი იყო მეზღვაური, ხოლო მეორე იყო სტუდენტი, რომელსაც ჩონჩხი ეჭირა ხელში და ესეც თავის ქალა ეჭირა ხელში და ესეც რომანტიზმის გავლენებით იყო პრინციპში გაკეთებული, იყო ნაჭურმორტი, საბოლოოდ დარჩა 5 ქალის გამოსახულება, ერთ-ერთი არის ფერნანდო ოლივია და და კიდევ 4 ქალი. კეთილი, ჩვენ ამის შესახებ ავინიონელი ქალების შესახებ უფრო დეტალურად გადაცემის შემდგომ ნაწილში ვისაუბრებთ. ახლა რადიო იმედის ეთერში საინფორმაციო გამოშვების დრო დგება. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა, ჩვენ საუბრობთ პაბლო პიკასოს შესახებ, მხატვარ ნატო ვაწაძესთან ერთად და ამჯერად ჩვენ უნდა ვისაუბროთ მისი ავინიონელი ქალების შესახებ, უზარმაზარი უტიფარი თავზარდამცემი დამსხვრელი შუშაშავით ბასრი ტილოს შესახებ, მე-20 საუკუნის ხელოვნების დასაწყისის ნიშანხატად ითვლება ეს ტილო და ის არავის არ ტოვებს გულგრილს, ჩემი ბორდელი ასე უწოდებდა თავად ტილოს პიკასო და პირველმა ადამიანებმა ვინც ის ნახეს, მათზე ხომ საოცარი შოკი მოახდინა ამ ტილომ. გარდა ამისა, მაშინ გამოითქვა მოსაზრებები, რომ ერთ მშვენიერ დღესაც პიკასო თავს ჩამოიხჩობდა ამ ტილოს გვერდით და ასევე ითქვა, რომ ეს დაახლოებით იგივე ამ ტილოს ნახვა დაახლოებით იგივეა, რომ ნავთი დალიო, რათა მერე ცეცხლა დამოაფრქვიო. კარგი, ანდრე დენერელმა თქვა ის სიტყვები, და მეორე ჟორჟ ბრაკი. და ანუ
სინამდვილეში პრინციპში პიკასო ხუმრობდა კიდეც იმაზე, რა იყო ამ ავინიონელ ქალებზე გამოსახული. იგი ამბობდა, რომ აქ არის გამოსახული ბორდელი, რომელიც მდებარეობს ავინიონის ქუჩაზეო და ფილოსოფიურ ბორდელს უწოდებდა. ხოლო შემდეგ მისმა ერთ-ერთმა მეგობარმა შესთავაზა, რომ რაღაცნაირად შეეცვალათ ეს სახელწოდება და უფრო მოგვიანო პერიოდში ეწოდა ავინიონელი ქალები. ეს ნახატი დაახლოებით 30 წელი იყო, ანუ არავინ არ იცოდა ამ ნახატის შესახებ, ნუ გარდა რასაკვირველია იმ მხატვრებისა, ვინც იცნობდნენ პიკასოს და ვისაც ნება დართეს საერთოდ ეს ნახატი ენახათ. სულ რამდენიმე ადამიანი იყო, როდესაც დაასრულა პიკასომ ეს ნახატი, სულ რამდენიმე ადამიანმა ნახა იგი, ერთ-ერთი იყო ფერნანდა, რომელმაც ვერ გაიგო საერთოდ რა იყო აქ დახატული და რაღაც მომენტში გაბრაზებულიც იყო, იმიტომ რომ სახლში იყო, ანუ რაღაცნაირად გამოკეტილი პიკასო მთელი ღამე ამ ნახატის ხატოს ანდომებდა თავს და მოკლედ ძალიან უარყოფითად შეაფასა. სხვათა შორის საინტერესო შეფასება ჰქონდა კიდე ერთ-ერთ ესეთ კოლექციონერს, რუს კოლექციონერს, რომელმაც შეისყიდა კიდე ძალიან ბევრი პიკასოს ნახატი, რაც დღეს პუშკინის მუზეუმში ინახება. შუკინი იყო ესეთი, რომელმაც თქვა, რომ დღეს რა სამწუხაროა, დღეს მოკვდა ერთ-ერთი საუკეთესო ფრანგი მხატვარიო. ანუ როდესაც ეს ნახატი ნახა, იმიტომ რომ აშკარად იგრძნო, რომ რაღაც ახალი იწყებოდა და საინტერესო შეფასება ჰქონდა, რასაც მატის, რომელიც იყო პიკასოს მეგობარიც და პიკასოს ყველაზე დიდი კონკურენტიც პრინციპში ესე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მან დაინახა, რომ იწყებოდა რაღაცა ახალი ეტაპი ხელოვნებაში და ეს იყო ამ ნახატით გაკეთებული. შეიძლება კიდე პრინციპში რა შეიძლება ამ ნახატზე ითქვას? ალბათ ისიც შეგვიძლია დავამატოთ, რომ აქ არაფერია ჰარმონიული და ლამაზი ტრადიციული აზრით და ტილოს თითოეული დეტალი კონფლიქტშია თავის მეზობელ დეტალთან. გარდა ამისა, აქ ის ცვლის წარმოდგენას სივრცეზე, პერსპექტივაზე და 400 წლის მანძილზე ის რაც კანონი იყო, ამის შეცვლა არ იყო მარტივი. ამის შეცვლა არ იყო მარტივი, მაგრამ ამას ჰქონდა რასაკვირველია წინაპირობები, თქვათ იგივე თუ ავიღებთ სეზანს, რომელთანაც სწორედ რომ სეზანს დაჭდება თქვათ ის, რომ სეზანი ამბობდა მოკეთ ესეთ სიტყვებს, რომ ყველა ფორმა მინისტრაფის გეომეტრიული ფიგურებისკენო, ანუ პირველად ეს აღმოჩენა გააკეთა სეზანმა და სწორედ სეზანთან ხვდებით რაღაცნაირად, ანუ ესეთ ტექნიკურ ფორმებს და რაღაც უფრო ყველაფერი მართლა გეომეტრიული ფორმებისკენ კუთხოვანი არის. გარდა ამისა, პიკასოსთან უკვე დაახლოებით 1906 წლებში უკვე ჩანს რაღაცა თქვათ კუბიზმზე რასაკვირველი იქ არ არის ლაპარაკი, მაგრამ ფორმები უკვე რაღაცნაირად ტეხილი არის და უკვე ჩანს რაღაცა ჩანასახი იმისი, რომ თქვათ კუბიზმი დაიბადება და საიდან გაჩნდა საერთოდ ეს კუბიზმი? ალბათ იგივე ესპანური ვიტრაჟებიდან, რომელს დიდი გავლენაც იყო მის შემოქმედებაში, აფრიკული ქანდაკებიდან 1907 წელს, სხვათა შორის ზუსტად 1907 წელს იყო დიდი გამოფენა აფრიკული ქანდაკების პარიზში, თუმცა პიკასო ამბობდა, რომ ეს გამოფენა არ მინახიაო. ასევე ტრაკოტერას მუზეუმში ყოფნას უარყოფდა, სადაც ნახა მან ეს ნიღბები აფრიკული, რაც მაშინ ოფიციალურ მუზეუმებში არც იფინებოდა და ითვლებოდა დაბალი რანგის ხელოვნებადაც არ ითვლებოდა. აფირისტ. და პრინციპში კიდევ შეიძლება იგივე კედლის მხატვრობა რასაკვირველია და მოკლედ ძალიან ბევრი გავლენები არის ამ მხრივ და კიდე ძალიან ხშირად ჩემი ლექტორი მეუბნებოდა იმას, რომ ესპანეთის ლანდშაფტიც არის რაღაცნაირად ძალიან ტეხილიო და ანუ ამ ესპანეთის ლანდშაფტიდანაც ძალიან ბევრი რამე აიღო. მე ესპანეთი არ მინახე, ანუ არ ვიცი პრინციპში ეს სიმართლე თუ არა, მაგრამ ამბობენ ამის შესახებაც. და ნუ რასაკვირველია, რაც შენ თქვი, რომ ენგრის გავლენებიც იქნება აქ თვითონ ეს თურქული აბანოების. ხო, ანუ უფრო ადრეული პერიოდში ქონდა კიდე მაგას გაკეთებული ერთი ნახატი, საიდანაც პრინციპში ბევრი რამე აიღო, არ ვიცი. მოკლედ ძალიან ბევრი გავლენა არის რეალურად, იგივე მატისის გავლენაც არის და ალბათ მატისმა ეს დაინახა კიდეს და კიდევ ერთი რამ, ანუ პიკასოს ჰქონდა ესეთი ძალიან კარგი ნიჭი, რომ შეეძლო ყველა მხატვართან, თუნდაც ძალიან უნიჭო მხატვარის რო ყოფილიყო, მოეძებნა ის, რაც მას შემდგომში კარგად გამოადგებოდა. ამიტომ ამბობდნენ, რომ პიკასო, როდესაც მიდიოდა ვინმესთან სახელოსნოში, ნახატებს მალავდნენო. ანუ ახალს რასაც ქმნიდნენ, ყველაფერი იმალებოდა, იმიტომ რომ არ შეემჩნია ის რაღაცა, რასაც ის ძალიან კარგად გამოიყენებდა სათავისოდ და ამას ახერხებდა ნამდვილად.
ეს ხო თვითონაც ამბობდა რომ ნამდვილი ხელოვანი ქურდბაცეცა უნდა იყოს და ალბათ ეს არ ამგონა იყოს მიზეზი, მაგრამ საინტერესო და ხალისი პარალელია ის რომ ძარცველებს შორის ყველაზე პოპულარულია მისი მოპარვა იყო ძალიან პოპულარული. გასაგებია რატომაც ძალიან ძვირადღირებულია. და გარდა ამისა, ავინიონელი ქალები, რეალურად თუ ვისაუბრებთ იმაზე, რამდენი პერიოდი აქვს, საკმაოდ ბევრი პერიოდი არის პიკასოს შემოქმედებაში, მაგრამ მე მაინც გამოვყოფდი რაღაცნაირად სამ პერიოდს. ეს არის პერიოდი ავინიონელ ქალებამდე 1907 წლამდე, ეს არის ავინიონელი ქალებიდან გერნიკამდე 1927 წლამდე და შემდეგ გერნიკის მერე. რეალურად მე რაღაც გონია, რომ ეს ორი ნამუშევარი იყო მის შემოქმედებაში ყველაზე ისეთი საკვანძო და ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევრები. თვითონ ეს ავინიონელი ქალები არის მისი და მატისის ფარული თუ ღია დაპირისპირების ორივე ყოველ შემთხვევაში ისინი კორექტულობის ღრებს არ ცდებოდნენ, მაგრამ ეს დაპირისპირება ნათელი იყო მათ შორის, ეს იყო პარიზის ორი წამყვანი მხატვარი და პიკასო უფრო განიცდიდა მასთან დაპირისპირებას, უფრო მძაფრად აღიქვამდა მატისი, მაინც და მაინც ესეთი გამძაფრებული რეაქციები არ ქონია და აი როდესაც ნახა მან სტილო, ბედნიერების სტილო მატისის მაშინ ჩათვალა რომ მისი ყველა წინა ნამუშევრები ეს იყო ძალიან სენტიმენტალური და მაშინ გადაწყვიტა სწორედ რომ დაეწყო ნამუშევარზე, ეს იყო 1906 წელს მოხდა ეს, როდესაც მას ეს ნამუშევარი ნახა და ყველა ლაპარაკობდა მატისის ამ ნამუშევარზე და შემდეგ უკვე იგი გამოიკეტა ფაქტიურად სახელოსნოში, მთელი ღამე მუშაობდა და შექმნა მოკლედ ეს ავინიონელი ქალები. ძალიან უცნაური ამდენ ხანს რომ მალავდა. თვითონაც მე მგონი ცოტა თვალს ჭრიდნენ ეს ქალები, იმიტომ რომ სახელოსნოში რო ეკიდა უკუღმა ეკიდა კედელზე. ნამდვილად უკუღმა ეკიდა. არ ვიცი პრინციპში თვალს ჭრიდნენ. თუ რა იყო, მაგრამ 30 წელი რომ არავის არ ქონდა ნანახი, მით უფრო რომ ესე ესეთი ენერგიით მუშაობდა ამ ნამუშევარზე ძალიან უცნაურია და კიდე ამბობენ რომ სიბნელეში ღამე იყო და განათება ჰქონდა ხელოვნური და ამ განათებაზე მუშაობდა, არ ვიცი რამდენად სიმართლეა, მაგრამ მოკლედ თვითონ ავინიონელი ქალები არის ტილო, რომელიც შეგრძნება არის, რომ თვალს არ გაცილებენ. სამწუხაროდ მე და შენ არ ვქონია ეს ბედნიერება, რომ ეს ტილო ესე რეალურად გვენახა ორიგინალში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როდესაც ათვალიერებ მეტნაკლებად ხარისხიან რეპროდუქციას, ხო, განცდა გაქვს, რომ ეს ქალები თვალს არ გაცილებენ, თან ხუთივე ქალის თვალი არის აბსოლუტურად განსხვავებული. კი, ბოლოს და ბოლოს ეს ხო საროსკიპოს ქალები იყვნენ და რაღაცნაირად უნდა მიეზიდდეს და ალბათ ამიტომაც არ გაცილებენ თვალს, არ ვიცი, ვერ გეტყვი მაგას. თან აი ამ თვითონ შენ ახსენე რომ 7 ფიგურა იყო თავიდან და აქაც დაარღვია პიკასომ ის რომ არაფერს აღარ ყვება მისი ტილო, ეს იყო ერთგვარი სიახლე ეს. 5 ფიგურა იყო, უბრალოდ ორი მამაკაცი იყო და მე რაღაცნაირად ეს ორი მამაკაცი ამოაგდო. და მე ვნახე ხო რაღაცა სხვა ვერსიები, მე ვნახე რომ იყო 5 ქალი და ორი მამაკაცის ფიგურა, უფრო ჭიდროდ იყო დასახლებული თავის დროზე ეს ტილო, მაგრამ მოგვიანებით რადგან ამოიღო ამ ორი მამაკაცის ფიგურა, თვითონ სურვილი ჰქონდა იმისა, რომ არაფერი არ მოეყოლა ამ ტილოს, უბრალოდ ყოფილიყო ესეთი იდუმალებით აღსავსე. და მხოლოდ ფორმებზე ყოფილიყო აქცენტი გადატანილი. ნამდვილად და ალბათ კიდევ ერთი რაც მნიშვნელოვანი იყო ამ ნამუშევრით, რაღაცნაირად ეს არ არის ლამაზი ნახატი, ეს არ არის თქვათ რაღაცნაირად უფრო არის რაღაცა თითქოს ახალი გაგება შემოიტანა სილამაზის. გაგება არა პრინციპში რაღაცნაირად სილამაზის ტრადიციული გაგება რაღაცნაირად შეცვალა. ერთი მხრივ ნახატი არის, მაგრამ იგი თვლიდა რომ ნახატი არ არის მხოლოდ იმისთვის რომ მოგანიჭოს რაღაცა ესთეტიური სიამოვნება, რასაც თქვათ თვლიდა მატისი. მატისი თვლიდა რომ ნახატს როდესაც უყურებ, უნდა მოგანიჭოს ამან სიამოვნება და რაღაცნაირად უნდა განიწვირთო. პიკასო ესე არ თვლის რა, პიკასოსთვის თქვათ იგივე გერნიკაზე თუ გადავალთ, პიკასოსთვის არის რაღაცნაირად იარაღი. უნდა შეგაწუხოს სტილო მისი თვალსაზრისით. ალბათ ხო. ალბათ რაღაცა უფრო მეტად კონცეპტუალურია. აი თვითონ ჩვენ ავინიონელი ქალებს გარშემოტრელეთ, თუმცა ალბათ იმიტომ რომ ეს არის ქვაკუთხედი თანამედროვე ხელოვნების დაწყებისა, გარდა ამისა აქ მართლაც მან შეცვალა ის რომ სილამაზის გაგება ეს უკვე ახსენეთ ჩვენ მატერიალური სივრცის გაგება, თვითონ დამოკიდებულება ხელოვნებისა და ცხოვრებას შორის და
დავიანები ამბობენ, რომ სწორედ ამით იაჯება მან მატის თავისი ფილოსოფიური მიდგომით ხელოვნების მიმართ. გარდა ამისა, საერთოდ ჩამოაცალა ისტორიულობა ზოგადად არა მხოლოდ ავინიონელ ქალებში, საერთოდ უარი თქვა იმ ისტორიულობაზე, რომელიც სხვა ტილოებში გვხვდება და რაღაც ამბებს არყვება მისი ტილოები და კიდევ იყო ის საინტერესო მომენტი, რომ მასთან მუდმივად ჩნდება ცხენი, ხარი და ადამიანის ხელი, რომელსაც სანთელი უჭირავს. კი, ანუ ეს სანთელი თქვათ იგივე რაღაცნაირად თუ შევხედავთ, თქვათ რა შეიძლება ყოფილიყო ეს სანთელი ძირითადად ჩნდება იმისთვის, რომ თქვათ რაღაცა სინათლე შემოაქვს და რაღაცა გამოსავალს განახებს. ხარის გამოსახულება ძალიან ხშირად არის და თითქოს ანუ საკუთარ თავს გამოსახავს ამით და კიდევ რაღაცა მითხარი. ცხენი? ხო, აი ცხენი არ ვიცი, ცხენი არის გერნიკაშიც. თუმცა ვერ გეტყვი, ანუ რას უკავშირდება ეს ცხენი. აი რაღაცა პერიოდი არის ავინიონელი ქალებიდან გერნიკამდე, როდესაც ის საერთოდ არც ინტერესდება პოლიტიკით, არც კი აინტერესებს რა ხდება გარშემო. თუმცა მე ეს გერნიკა ახდენს მას საოცარ შთაბეჭდილებას, ეს ტრაგედია და თვეების მან 2 თვის განმავლობაში იქნება ეს. იცი რა, გაცილებით უფრო ადრე პრინციპში, სადღაც 37 წელს იგი ხდება პრადოს ანუ პრადოს დირექტორი ხდება რაღაც პერიოდი, შემდეგ აკეთებს ოფორტებს სხვათა შორის, ასევე ანტიფაშისტურ თემაზე და ეს ოფორტები დაბომბვა მიმოქმედა მასზე ძალიან თან. ალბათ. არ მგონი, ანუ გერნიკა ქალაქის დაბომბვა არა, მე გერნიკამდეც ქონდა ეს, როდესაც პრადო დაიბომბა, მასზე იმოქმედა მან ძალიან როგორც ნახე მე. ვერცებმა დირექტორი იყო და რასაკვირველია იმოქმედებდა, არ ვიცი. დირექტორი იყო და ნამდვილად იმოქმედებდა. ანუ აკეთებს ოფორტებს და მე უკვე 37 წლის, მე მგონი 26 აპრილი არის, როდესაც ბომბავენ ქალაქ გერნიკას, ანუ პოლიტიკურად ესე იგი ბომბავენ, მე მგონი გერმანელები და იტალიელების ავიაცია ბომბავს. ეს ქალაქი ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი არის, იმიტომ რომ ფაქტიურად წარმოადგენს რაღაცნაირად პოლიტიკურ და კულტურულ ცენტრს წარმოადგენდა. გარდა იმისა, ნუ რასაკვირველია, ხალხი დაიღუპა ძალიან ბევრი, განადგურდა ბევრი არტეფაქტი, და განადგურდა, მე მგონი ძალიან დიდი ბიბლიოთეკა განადგურდა იქ და ანუ რაღაცნაირად ამ თემაზე აკეთებს უკვე პიკასო ამ ნამუშევარს. კვლავ ქირაობს ძალიან დიდ სახელოსნოს, რომელიც იყო მანამდე პურის საცხობი ერთ-ერთ ქუჩაზე და დაახლოებით 2 თვის მანძილზე, არც ესე დიდი პერიოდი არის, ანუ 2 თვის მანძილზე მუშაობს ამ გერნიკის თემაზე. და ამ პერიოდში ჩნდება მის ცხოვრებაში კიდევ ერთი ქალი, რომელიც სწორედ ფოტოებით აფიქსირებს გერნიკაზე მუშაობას. კი, მაგრამ ამ პერიოდში რომანი არ აქვს, დაახლოებით ეს არის 36 წელი, რომანის ვერ მოიცლით. ხო, იმიტომ რომ მანამდე კიდე რამდენიმე ქალი ჩნდება მის ცხოვრებაში. ხომ არ გამომახვილოთ კიდე ყურადღება, რომელი ქალები არიან ესენი. მოდი, და სულ არის 7 ქალი მის ცხოვრებაში, მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რამდენი იყო კიდე მათ შორის ეს ხოთემა არის. მოდი ქალების და პიკასოს დამოკიდებულებას შემდგომ ნაწილში შევეხოთ გადაცემის და ახლა მაინც გერნიკას გარშემო ვიტრიალოთ, იმიტომ რომ ეს იყო საოცარი ტილო, რომელმაც საოცარი შთაბეჭდილება მოახდინა და ამ ტილოში მან არ დატოვა იმედის ნასახიც კი თითქოს და მას უნდა ეცადა თავისი ბუნებიდან გამომდინარე, როგორც ამბობენ, რომ რაღაცა იმედის ნასახი და სხივი მაინც დაეტოვებინა, მაგრამ იმ პერიოდში პიკასოს არ ჰქონდა ეს მოჩვენებითი იმედის ჩვენების თავი და აქ საერთოდ არ არის არანაირი იმედი უკეთეს მომავალზე, ერთადერთი გვირილა ჩანს ისიც სადღაც ძალიან ისე პრინციპში საინტერესო არის კიდე ერთი რამ ამ გერნიკასთან დაკავშირებით, როდესაც მის სახელოსნოში მივიდა გერმანელი ოფიცერი და მოკეთ მაგიდაზე იდო ფურცლები არა უფრო რაღაცა მე მგონი გადაღებული იდო აი ეს მისი შეყვარებულის გადაღებული ფოტოები იდო და როდესაც მან აიღო ხელში და იკითხა ვინ გააკეთა ესო, მან უპასუხა რომ თქვენო. ანუ რაღაც ესეთ პირდაპირ პასუხი გასცა რომ ეს ანუ გააკეთეს თქვენო. მისი შეყვარებული იყო დორა მარი, იყო ძალიან ცნობილი ფოტოგრაფი და სხვათა შორის საკმაოდ ლამაზი ქალიც.
36 წელს გაიცნო, ანუ მან გააკეთა ეს ფოტოები დაახლოებით, როდესაც პროცესი გადაიღო პრინციპში ამ დორამარმა და რაღაცნაირად დაგვიტოვა ეს ისინი ფოტოები, შემდეგ იწყება უკვე მათი რაღაცნაირი რომანი და ეს დორამა არის კიდე საინტერესოა იმით, რომ ამ პერიოდში პიკასოს ყავს ცოლი და ამ პერიოდში პიკასოს ყავს საყვარელი და შემოდის მესამე ქალის სახით ეს დორამა არის, მაგრამ დორასაც ძალიან მალევე შორდება პიკასო. ან მან იცის ფაქტურად ამ ორი ურთიერთობის შესახებ, მაგრამ რაღაცნაირად იღებს ამ ყველაფერს და მე ძალიან მტკივნეულად განიცდის დაშორებას პიკასოსთან. და საინტერესოა, რომ ის ამავე დროს მუშაობასაც ასწრებს. კეთილ ხარ მუსიკას ნოდაუთმოთ რადიო იმედის ეთერის შემდეგ საინფორმაციო გამოშვება და ამინდის პროგნოზი გელით და მერე ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს პიკასოს შესახებ. ორშაბათს საღამოს გამოჩენილი ადამიანების გამორჩეული ცხოვრების უცნობი პასაჟები. არ გამოტოვოთ კატოს ინტელექტუალური საღამოები 11:15 წუთზე. გრძელდება ჩვენი გადაცემის სტუმარია მხატვარი ნატო ვაწაძე და ჩვენ მასთან ერთად საუბრობთ პიკასოს შესახებ. ჩვენ მოდი ახლა ვისაუბროთ მისი პერიოდის შესახებ, იმ პერიოდის შესახებ, რომელსაც ეწოდება კუბიზმი და რომელიც იყოფა ორ ნაწილად, ანალიტიკურ და სინთეტურ პერიოდებად. ალბათ ანუ ვისაუბროთ იმაზე, რომ 1907 წელს, როდესაც იქმნება ავინიონელი ქალები, ერთ-ერთი მისი მეგობარი, ჟორჟ ბაკი, რომელიც მოგვიანებით გახდება კუბიზმის, ანუ მასთან ერთად კუბიზმის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ანუ უარყოფითად აფასებს ამ ნამუშევარს და ანუ არ მოსწონს ეს ნამუშევარი, თუმცა ერთი წლის შემდეგ მისი შეფასება ძალიან გავს ქართველი ბებიების და შენდალიან ნავთის შეფასებას. ხო, მაგრამ მოგვიანო პერიოდში, მოგვიანო პერიოდში არის უბრალოდ ერთი წლის შემდეგ, როდესაც იგი ანუ პარიზიდან მიდის და როდესაც ბრუნდება პარიზში, ჩამოაქვს ფაქტიურად კუბისტური ნახატები, ანუ აქ უკვე აშკარად იხსნება რაღაცა პიკასოს ამ ნამუშევრის გავლენა და მე რაღაცნაირად ერთად მუშაობენ ამ სტილის რაღაც ჩამოყალიბებაზე. პიკასოს შემოქმედებაში, ესე იგი, არის ეს კუბისტური პერიოდი იყოფა ორ ნაწილად, არის ანალიტიკურ კუბიზმის ეძახიან ეს არის 1900 მე მგონი 7-9 წლები, 7-8 წლები და ანუ აღარ ზუსტად აღარ მახსოვს, მოკლედ ორი პერიოდი არის, ეს ანალიტიკური კუბიზმი, საერთოდ რა არის კუბიზმი, ესე რომ წარმოვიდგინოთ, ეს არის მოცულობითი ფორმის ფაქტიურად დაშლა და მისი ქცევა გეომეტრიულ ფორმებად, ეს არის ფაქტიურად გაანალიზება ამ მოცულობითი ფორმის და სიბრტყეზე მისი განთავსება. და ხოლო ანუ ამ სინთეტურ კუბიზმში შემოდის ესეთი ელემენტები, როგორიც არის თქვას კოლაჟი, ან შემოაქვს მაგალითად გიტარა, რომელიც ანუ ობიექტები შემოაქვს ფაქტიურად, ну შემოაქვს გაზეთიდან თქვა რაღაცა ტექსტები შემოაქვს ძალიან ხშირად და ეს არის უფრო ანუ სინთეტური კუბიზმს ამიტომაც ეძახიან, იმიტომ რომ ხდება გარკვეული თქვა სხვადასხვა მასალის სინთეზიც ხდება ამ პერიოდში. მოგვიანოდ კიდე არის უფრო მოგვიანო პერიოდში არის ესეთი რაღაცა თქვა აი ამ კუბისტური პერიოდის შემდეგ უბრუნდება კლასიკურ ხელოვნებას და ესეც ძალიან საინტერესო არის და სხვათა შორის აი ამ კლასიკურ როდესაც უბრუნდება კლასიკურ პერიოდს აკეთებს ისეთი მხატვრობის ინტერპრეტაციას როგორც არის თქვა იგივე ელ გრეკო ველასკესი ან იღებს მათ თემებს და აკეთებს მის დამოკიდებულებას და რაღაც გარკვეულ ინტერპრეტაციას იგივე თქვა დავითთან დაკავშირებით დავითზე აკეთებს და კიდე არის ერთი პერიოდი მის შემოქმედებაში ეს არის სიურრეალიზმი, რომელთაც გარკვეული პერიოდი, ან რომელსაც გაიტაცა იგი, თუმცა მალევე რაღაცა სიბდება ამ მიმდინარეობის მიმართ და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ თქვა პიკასო, რომელმაც შეიძლება თქვა ადრეულ პერიოდში დახატოს რაღაცა კლასიკური ნამუშევარი, მერე გააკეთოს კუბიზმი, მერე შეიძლება ისე კლასიკას დაუბრუნდეს, ანუ მუდმივად არის ეს რაღაცა ძალიან ისეთი ცვალებადია რა ამ ხრივ და ამ ხრივ ალბათ კიდეც საინტერესოა, იმიტომ რომ ხშირად როდესაც მხატვრები თქვა რაღაცას ადრეულ პერიოდში აკეთებდნენ, რაღაცნაირად ანუ არ უნდათ ან რაღაცნაირად ცხვენიათ ხოლმე ისე იგივესკენ დაბრუნება, მაგრამ პიკასოსთან ეს არ არის რა რაღაც თითქოს ერთი ხაზი არ არის ამ ხრივ. კარგი, იმის ძალიან უცნაურია, რომ მას აბსტრაქტული ხელოვნება არ ესმოდა. კი, არ აღიარებდა ალბათ იმიტომ რომ მისთვის მნიშვნელოვანი იყო სწორედ ფორმა.
ანუ არაფერი, არამედ ფორმა. თქვათ მატისისთვის მნიშვნელოვანი იყო ფერი სწორედ და მისთვის მნიშვნელოვანი იყო თქვათ ვაშლი იქნებოდა წითელი თუ ლურჯი, ამას არავითარი მნიშვნელობა არ ჰქონდა რა რაღაცნაირად და პიკასოსთვის კიდე ფორმა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ალბათ მატისი უფრო ახლოს, ანუ პრინციპში იყო კიდეც ბოლო პერიოდში უფრო რაღაც აბსტრაქტული ნამუშევრებიც არის, რასაც აკეთებს ან კოლაჟების სახით. Ну, გარდა ამისა, ალბათ მატისზე ჩვენ რადგან პიკასოზე საუბრობდით, ამიტომ დავუთმეთ მას ცოტა დრო, თორემ რატომაც იყო ეს საოცარი კონფლიქტი და რატომ აღიქვამდა გამძაფრებულად ამ კონფლიქტს თვითონ პიკასო მიზეზი ის იყო, რომ მატისი იყო სწორედ პირველი არტ-ხულიგანი და პირველი პროვოკატორი. Ну, უპირველეს ყოვლისა მატისი იყო ადამიანი, რომელმაც უკვე, ანუ როდესაც ჩამოდის პიკასო, საბოლოოდ ანუ 1904 წელს მატისი უკვე რაღაცნაირად შემდგარი მხატვარია, მატილს აქვს უკვე მიმდინარეობა ფაქტურად ფოვიზმი, ჩამოყალიბებული, მის გარშემო უამრავი მხატვარი ტრიალებს და ანუ ის უკვე რაღაცნაირად შემდგარია, ხოლო პიკასო თითქოს იწყებს, მაგრამ პიკასო თავიდანვე არის ორიენტირებული იმაზე, რომ გახდეს ცნობილი. ესეც ძალიან საინტერესო არის, რომ მას უნდა რომ გახდეს ცნობილი და ამისთვის ფაქტურად ყველაფერსაც აკეთებს და ახერხებს კიდეს რაღაცნაირად ნიჭი აქვს იმის, რომ თუნდაც ადამიანები მოიზიდოს და ისეთი ადამიანები, რომლებიც თქვათ იგივე გიომ აპოლინერი, რომელმაც თქვათ მნიშვნელოვანი იყო, ან თქვათ იგივე პოეტების რაღაცა გარკვეული წრე, რომელიც მის გარშემო ტრიალებს. ანუ საჭირო ადამიანებს იზიდავს. Ჩვენ დავუბრუნდეთ ავინინელ ქალებს 1939 წლის 8 მარტს გამოფინეს მომაში, ეს მომაში ინახება დღემდე საკუთრება მომასი და ამბობენ რომ დარჩენილიყო პარიზში და არ ამოეყო თავი ეს სწორედ ამ მუზეუმში, არ ამოეყო თავი სულ სხვა ნახევარსფეროზე, ესეთი გავლენა არ ექნებოდა, მან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა თანამედროვე ხელოვნებაზე, ასახელებენ ორი ძალიან დიდ მხატვარს, რომელზეც განსაკუთრებული გავლენა მოახდინა, ჯექსონ პოლოკი და უილიამ de Kooningi. თუმცა ითვლება რომ პარიზში თუ კი დარჩებოდა ასეთ გავლენებს ვერ მოახდინა. მე ვფიქრობ რომ მოახდინა კიდეც ასეთი გავლენა, იმიტომ რომ როდესაც ან ნახატი დასრულდა, ეს ნახატი ნახა ფაქტურად ყველა ცნობილმა მხატვარმა, ვინც კი იყო იმ პერიოდში პარიზში და ყოველ შემთხვევაში მისმა სამეგობრობწრემ ნამდვილად ნახა და ანუ ამ ნახატზე იყო საუბარი და ლაპარაკობდნენ ამ ნახატის შესახებ და თუ იმეს თქვათ ისეთ მხატვარს უნდა და კიდეც ესე ნახა, რასაკვირველია ნახავდა. მე მოახდინა ბოლოს და ბოლოს გავლენა იგივე თქვათ კუბიზმზე ამ ნამუშევარმა, ასე რომ მე ვფიქრობ რომ ამ ნამუშევარმა მიუხედავად იმისა რომ 30 წელი ფაქტურად მიბრუნებული იყო კედელთან და არავინ არ ნახულა, მაინც რაღაცნაირად იმუშავა ისე როგორც საჭირო. გარდა ამისა ამ პერიოდში კიდე უამრავი მხატვარი არის, თქვათ იგივე პარიზში, ჩვენ კი ვილაპარაკეთ იქ რაღაც მატისზეც ვილაპარაკეთ, ანუ პიკასო ორი ყველაზე დიდი ფიგურა, მაგრამ არის კიდე უამრავი მხატვარი, თქვათ იგივე არის ამ პერიოდში, თუნდაც იგივე მოდელიანი, თუნდაც იგივე თქვათ ანუ შაგალი, რომელიც მე მაგალითად ძალიან მიყვარს, პუტინი, რომელიც ასევე ძალიან მიყვარს, მე არის თქვათ ძალიან დიდი ჯგუფი რუსი მხატვრების, რომელიც ამ პერიოდში არიან პარიზში. ანუ უამრავი მხატვარი არის, რომელზეც შეიძლება საუბარი, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს, თქვათ იმავე პერიოდში, მაგრამ რატომ მოხდა ის, რომ პიკასო გახდა ესეთი ცნობილი? ამას ექნება რაღაცა თავისი მიზეზი. იქნებ თავადაც უწყობდა ხელს ამ თავის შესახებ, ლეგენდებს თავადაც თხზავდა თითქოს თავის შესახებ, იმიტომ რომ ამბობდა რომ 6 წლის ასაკში დახატა პირველი ტილო, როდესაც აღმოჩნდა რომ 10 წლის იყო ამ დროს სინამდვილეში. გარდა ამისა, როდესაც ეუბნებოდნენ ნახა თუ არა ეს აფრიკული ნიღბების ყოველთვის უარყოფდა, მას არ სურდა რომ ვინმეს ჩაეთვალა რომ პიკასოს გაგება შეიძლება. Ну, ახვევდა საკუთარ თავს. და შორის კი საკუთარი ნამუშევრების შესახებ. იგივე ამინიონელ ქალებზე მას არანაირი კომენტარი არ გაუკეთებია, უფრო რაღაცნაირად უსმენდა რას ამბობდნენ ამინიონელ ქალებზე, ან თუნდაც სხვა ნამუშევრებზე უფრო უსმენდა და არასოდეს არ აკეთებდა თავის შეფასებას, მაგრამ როდესაც აკეთებდა შეფასებას, არ უყვარდა მას ამის გაკეთება და ამბობდა რომ მე როდესაც ვაკეთებ შეფასებას, უფრო მიყვარს, ანუ უფრო მეტად ვიტყუებია. ანუ რეალურად ალბათ იტყუებოდა კიდეც. და პრინციპში კუბიზმი რომ არც ყოფილიყო, პიკასო მაინც დარჩებოდა ანუ ისტორიაში, იმიტომ რომ მან შექმნა ბოლოს და ბოლოს ცისფერი და ვარდისფერი პერიოდი და სიმართლე რომ გითხრათ, მე ცისფერი და ვარდისფერი პერიოდი უფრო მეტად მომწონს, ვიდრე მოგვიანად თქვათ იგივე კუბისტური ან სიურრეალისტური ან კლასიცისტური პერიოდები მის შემოქმედებაში არის.
კეთილი, ჩვენ გაცემით დასასრულს უახლოვდება და ეს შემაჯამებლად რა ვთქვათ, შენი როგორც მხატვრის აზრი, რას ფიქრობ შენ, აი მართლა როგორი იყო მისი გავლენა, ეს ცოტა გადაჭარბებულია, რასაც ამბობენ მასზე, თუ პირიქით. ეს ყველაფერი რეალობა შეესაბამება მისი გავლენები და მართლა მისი მეშვეობით იშვა თანამედროვე ხელოვნება. არა, რასაკვირველია, არ მიმაჩნია მისი მეშვეობით იშვა მხოლოდ თანამედროვე ხელოვნება, იმიტომ რომ იყო ბოლოს და ბოლოს მალევიჩი, რომელმაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გადატრიალება იყო კანდინსკი ამ პერიოდში და იყო ძალიან, მატისი ბოლოს და ბოლოს, რომელიც სიმართლე გითხრათ, მე უფრო მიყვარს ვიდრე პიკასო. არ ვიცი რატომღაც. არ ვიცი, არ ვფიქრობ ესე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპში რაღაცა ისეთი გადატრიალებები შემოიტანა ხელოვნებაში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა. არ ვიცი, როგორ ვთქვა. კეთილი. ჩვენ გაცემა დასრულდა, შეგახსენებთ, რომ გადაცემის სტუმარი იყო მხატვარი ნატო ვაწაძე. მადლობა ნატო სტუმრად მობრძანებისთვის, მადლობა მსმენელს ყურადღებისთვის, გემშვიდობებით, უსმინეთ რადიო იმედს. ნახვამდის. ორშაბათს საღამოს გამოჩენილი ადამიანების გამორჩეული ცხოვრების უცნობი პასაჟები. არ გამოტოვოთ კატოს ინტელექტუალური საღამოები 11-15 წუთზე.